რა შეიძენ თიელის სადგომზე 8000 დოლარად? ეს არის 2019 წლის Ford Fusion-ის C პაკეტი. ავტომობილი აღჭურვილია 2 და 0 ჰიბრიდული ძრავით და ვარიატორის ტიპის გადაცემათა კოლოფით. ავტომობილს აქვს ორიგინალი გარბენი 91 000 კილომეტრი, შეცვლილი აქვს ზეთები ძრავში და გადაცემათა კოლოფში, არის განბაჟებული და ელოდება მის მფლობელს. ავტომობილი ჩამოვიდა საშუალო დონის დაზიანებით, დაზიანება იყო ცხვილის არეში, გაკეთდა და არის ამ წუთას იდეალურ მდგომარეობაში. ულამაზესი წინა მხარე და ლამაზი ფარები. ულამაზესი უკანა მხარე და უკანა ლედ ფარები. არ აქვს ჭკვიანი გასაღები. ნაჭრი სალონი, საკმაოდ დიდი ადგილი უკან და ჭიქის ჩასადები. ელექტროსავარძელი და საჭე რეგულირდება მექანიკურად. ორზონიანი კლიმატ-კონტროლი და უკანა ხედვის კამერა. ეს იყო 2019 წლის Ford Fusion-ის ჰიბრიდი თიელის სადგომიდან 91 000 მილი გარბენით განბაჟებული. ფასი კი 8000 დოლარია.